კარგი სიახლე უფროს კლასელებისთვის. ქსურთ ამერიკის შეერთებულ შტატებში სწავლა თანაც უფასოდ. მაშინ გაითვალისწინეთ, დიახ, რომ ფლექსის პროგრამისთვის ფინალისტების შერჩევა მიმდინარეობს. იმისთვის, რომ 80 კანდიდატ შორის მოხვდეთ და ერთი წლით ამერიკულ სკოლაში ისწავლოთ, ვაშინგტონის დამოუკიდებელი კომისიის მოწონება უნდა დაიმსახუროთ. ახლა ერთად გავიგოთ, რას გულისხმობს 2020-21 აკადემიური წლისთვის გამოცხადებული კონკურსის პირობები და რა პროცედურების გავლა საჭირო რეგისტრაციისთვის. იმედის დილის სტუმრები მინდა მოვიწვიო. Melissa Rogero programmis rekruiteri და ასევე Tamar Shatberashvili, რომელიც Flexis kurs დამთავრებულია და ახლა უკვე rekruiteri. მოგესალმებით გოგონებს, დიმარტოა. მოგესალმებით, Melissa ისაუბრებს ქართულად და ეს აუცილებლად უნდა დავუფასოთ. კი, ნამდვილად მადლობა Melissa-ს ამისთვის. უკვე 27 წელია, რაც მომავა ლიდერთა გასვლითი პროგრამით ქართული უფროს კლასელების სწავლობენ შეერთებულ შტატებში და ცხოვრობენ ამერიკულ ოჯახებში. პირველ რიგში მოგვიყევით ამ პროგრამის შესახებ, რა შანსია სკოლის მოსწავლეებისთვის და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროგრამაში ჩართვა, მელისა? რა თქმა უნდა, დიდი შანსია ბავშვებისთვის. მიდიან ამერიკაში, ცხოვრობენ ამერიკულ ოჯახში, მიდიან ამერიკულ სკოლაში და რა თქმა უნდა, სწავლობენ ინგლისური კარგად. როცა ბრუნდებიან, ისე ლაპარაკობენ აქცენტის გარეშე. ნახ ხოლმე მარტო ინგლისური არ არის აქ, კულტურას ეცნობიან. არა, ისე რა თქმა უნდა, ჩემი აზრით თავარი არ არის რომ სწავლობენ ინგლისური. ძალიან ბევრი სხვადასხვა უნარები სწავლობენ და როცა ბრუნდებიან, უკვე გახდებიან ჩემი აზრით საქართველოს მომავლის ლიდერები. დიდი მადლობა თამარ, თქვენ პროგრამის უკვე თქვი რომ კურსდამთავრებული ხართ, თქვენი გამოცდილების შესახებ ოდნა მოგვიანებით ვისაუბროთ. მამდე მინდა გითხოთ, 14-დან 16 წლამდე ასაკის მოსწავლეებს აქვთ ხო კონკურსში ჩართვის უფლება? მაგრამ აქაც გარკვეული შეზღუდვებია, მოდრით რომ ავხსნათ, ვინ შეძლებს პროგრამაში მონაწილეობას, რამდენ ეტაპიანია კონკურსი, რა საბუთები უნდა წარმოადგენთ, მოგეთ ტექნიკური მხარე რო გაგვაცნოთ. დიახ, რა თქმა უნდა. პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლია მოსწავლეს, რომელიც არის მე-9, მე-10 ან მე-11 კლასში. სასკოლო კრიტერიუმთან ერთად მათ ასევე უნდა დააკმაყოფილონ ასაკობრივი კრიტერიუმი, რაც ითვალისწინებს, დაბადებული უნდა იყვნენ 2003 წლის 1 იანვრიდან 2005 წლის 15 ივლისის ჩათვლით. ასევე უნდა ფლობდნენ ინგლისურ ენას, რა თქმა უნდა, იყვნენ საქართველოს მოქალაქეები და შეეძლოთ აშშ-ს ვიზის განაცხადზე განცხადის შეტანა. ეს ნამდვილად იყვნენ გონი ნამყოფი მანამდე შეერთებულ შტატებში 3 თვეზე მეტი. არა, მას არ გულისხმობს, მაგრამ თავარია რომ აკმაყოფილებდნენ აშშ-ზე ვიზის განცხადის შეტანა, შეეძლოთ, რას გულისხმობს. 30 დღეზე მეტი ბოლო 5 წლის განმავლობაში არ უნდა იყვნენ ისინი ნამყოფი ამერიკის შეერთებულ შტატებში. გარდა მოსწავლეებისა, რომლებიც უკვე ჩამოთვალე, ასევე ჩვენ ვიწვევთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებს, რომლებისთვისაც კრიტერიუმები ოდნავ განსხვავებულია. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად ინკლუზიურები ვიყოთ, ამიტომ მათთვის ასაკობრივი და სასკოლო კრიტერიუმები არის შემდეგი: უნდა იყვნენ მერვე, მე-9, მე-10, მე-11 ან მე-12 კლასის მოსწავლეები, დაბადებული 2002 წლის 15 თებერვლიდან 2005 წლის 15 ივლისის ჩათვლით. რაც შეეხება ეტაპებს, პროგრამის შესარჩევი ეტაპი არის 3 ეტაპისგან შედგება. რომ დავაზუსტოთ, პირველ რიგში, რა უნარჩვევებს შეამოწმებენ კონკრეტულად მოსწავლეს და ვის აქვს ყველაზე დიდი შანსი რომ მოხვდეს ამ პროგრამაში? ხშირად ფიქრობენ მოსწავლეები, რომ თავი არის, ასე ვთქვათ, იცოდე ინგლისური. ხშირად გვაქვს ეს შეკითხვები, მაგალითად, B1 დონეზე უნდა ვიცოდე, B2 დონეზე, TOEFL ჩაბარებული უნდა მქონდეს, არ უნდა მქონდეს. მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ ინგლისურის კარგი ცოდნა არ არის თავი. თავია, რომ მოსწავლე შეძლო საკუთარი აზრის გადმოცემა ამ ენაზე, რაც შეეხება უნარჩვევებს. პროგრამის ძირითადი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი არის, რომ მოსწავლე მზად იყოს ერთი აკადემიური წელი გაატაროს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მზად იყოს ამ გამოცდილებისთვის. კი, რა თქმა უნდა, როგორც ფსიქოლოგიური, ასევე აკადემიური ნაწილი, კარგი აკადემიური მოსწრება უნდა ჰქონდეს მოსწავლეს, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა. აი, თქვენ შემთხვევაში, თქვენ გამოცდილი ხართ უკვე და ახლა მუშაობთ კიდევაც ამ პროგრამაში. კი. თქვენ შემთხვევაში კონკურსზე როცა გახვედით, როგორ ფიქრობთ, რა მიქონია გადამწყვეტი მნიშვნელობა ჟიურის, ასე ვთქვათ, ჟიურის წევრებისთვის? ვფიქრობ, მზადყოფნა ერთი არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე თავდაჯერებულობა.
და მიზანი, ვთქვათ, რა იყო ჩემი მიზანი რისთვის მინდოდა გამოცდილება. თქვენთვის პირადად თავშე თუ ქონია ყველაზე და ისეთი სირთულე, რაც აი მაგალითად შესაძლებელი ეტაპის პერიოდში თუ გასაჭირი შესაძლებელი ჩამოწოდოთ ეს სამი ეტაპი. ადამიანური რო გავხაროთ ეს. კი, რა თქმა უნდა, კი. მოსწავლებისთვის ძირითადად და ჩემთვისაც პირადად ის იყო, რომ ეს შესაძლებელი ეტაპი, ასე ვთქვათ, ხანგრძლივი არის და რომ გადადიხარ მაგალითად მეორე ტურში, შემდეგ მესამე ტურში და მესამე ტურში როცა ხარ, შემდეგ რამდენიმე თვე უნდა მოიცადო, ასე ვთქვათ, სანამ საბოლოო შედეგებს გაიგებ. ჩემთვის ყველაზე რთული იყო მოლოდინის რეჟიმი, კი. იმიტომ რომ ჩემი მხრიდან მე მაქსიმალური ჩავდე, მაქსიმალურად გადმოვეცი, რატომ იდოდა პროგრამაში მონაწილეობის მიღება, კი, ანუ ასე ვთქვათ, თვითონ ეტაპებზეც მე ჩემი მაქსიმუმი ჩავდე, ამიტომ რატომ დიდოდა პროგრამაში მონაწილეობა? პროგრამაში მონაწილეობა მინდოდა, იმიტომ რომ ჩემთვის ასე ვთქვათ, როგორც აკადემიური თვალსაზრისით, ასევე პირადი თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იყო და ძალიან სურდა, რომ ახალ კულტურას გავცნობოდი, ახალი შესაძლებლობები გამომეყენებინა. შემდეგ საქართველოში დაბრუნების შემდეგაც, ასე ვთქვათ, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ქვეყანას ასკეთოდ გამოდგომოდი, ასე ვთქვათ, და ახლა რომ ამ პოზიციაზე მუშაობ, ეს ის მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს კონტექსტი მინდა ვკითხო. მელის ამერიკის რომელ ქალაქებში და სკოლებში ნაწილდებიან გამარჯვებულები და როგორ არჩევთ ხოლმე იმ ოჯახებს, სადაც იცხოვრებენ ეს ბავშვები? მგონი ალბათ ქართველები როცა ფიქრობენ ამერიკაზე, ფიქრობენ ნიუ-იორკზე ან კალიფორნიაზე და ისე შეიძლება, და მაგრამ უმეტესობა მიდის ახლა პატარა ქალაქებში, დიდ ქალაქებში ხოლმე არ არიან. და ხო, ისე და კიდევ ერთი ტიპიკური ისე ოჯახი არ არსებობს ისე ამერიკაში და ძალიან სხვადასხვანაირი ოჯახში შეიძლება მოხდეს ბავშვი. თუმცა ოჯახის შეცვლის უფლებაც აქვს, ხო, ბავშვს, თუ მაგალითად რამე არ მოეწონება იმ კონკრეტულ ოჯახში. თუ რამე არ მოეწონება, უნდა დაადასტუროს, რა თქმა უნდა, მომენტებში. ახლა like ჩდება like კომუნიკაციას უნარი, რომ like რამე პრობლემა თუ არის, მაშინ პრობლემის მოგვარება უნდა შეძლოს, და ანუ ბავშვზეა ბევრი დამოკიდებული. რა თქმა უნდა. თუ ვერ შეძლო ამ პრობლემის მოგვარება, მაშინ აქვს იმის უფლება, რომ მოიწოვოს სხვა ოჯახი, ხო, როგორ აი როგორ აღგრებულია ბავშვი კონკრეტული პრობლემა? იმედია ასეთი დიდი პრობლემა არ იქნება ოჯახში და ხო, ჩემი აზრით ახლა ოჯახები, ეს ოჯახებიც მზად არიან, ხო, ამისთვის თავის თავა და გამოცდილება. აი რა ბენეფიტი აქვს ამ ოჯახებს, ესეც საინტერესოა. აჰა, ჩემი აზრით აი ინტერესებთ ახლა like ქართველები, ტრენი არტ, ტვენი კულტურა და like აი ინტერესებს მასპინძობა like სხვა კულტურიდან, შეიძლება ბავშვები აქვთ, ყავთ და ფიქრობენ ჩემი ბავშვისთვის კარგი იქნება თუ დავშვათ სხვა ვინმე არის ჩემ ოჯახში და ასთავლის like სოფლიოზე, სხვა ხალხზე და ჩემი აზრით ამიტომ აკეთებენ და ჩემი აზრით მთავარი არის რომ კეთილი არიან ჩვენი ოჯახები და ძალიან უნდათ რომ მოსწავლები ჩამოდიან საქართველოს და ცხოვრობენ მათთან. კი ბატონო თამარ, მოდით ეტაპებს გამიხილოთ, ვინც ახლა გვისმენს და ვისაც სურვილი აქვს ახლა უკვე ჩაერთოს ამ პროექტში. როგორც ვიცით, რამდენიმე ქალაქში შესარჩევ ეტაპები უკვე დასრულდა, რომ თქვათ ახლა მაგათა თბილისში მიმდინარეობს და თუ აქვს უფლება რეგიონიდან ჩამოსულ ბავშვს, რომ გაიაროს რეგისტრაცია მაგათა დედაქალაქში, ესეც რა აქვს? ეტაპებს რაც შეეხება, სამი ეტაპისგან შედგება. პირველი ეტაპი ეს არის 15 წუთიანი მარტივი ინგლისური ტესტი. პირველ ეტაპს ვინც გადალახავს, გადადის მეორე ტურში. მეორე ტურში მოსწავლეები წერენ სამ ესეს. შემდეგ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებში იგზავნება, როდესაც შედეგები ჩამოდის და ჩვენ ვიცით, ვინ გადავიდა მესამე ტურში, მათ უკავშირდებით. მესამე ტური შედარებით კომპლექსური არის, ინგლისური ტესტისგან შედგება. ასევე არის ინტერვიუ, ჯგუფური სამუშაო, აპლიკაციები, აპლიკაციებს ვაძლევთ და შემდეგ აქვს გარკვეული პერიოდი, რომ ჩაგვაბარონ ეს ყველაფერი. რა შეეხება თვითონ ტესტირებას, 7 ტესტირების ცენტრი უკვე ჩატარდა. დარჩენილია 4 ამპარასკერს. საქართველოს მასშტაბით რამდენ ქალაქში არის ტესტირების ცენტრი? 11 ტესტირების ცენტრი გვაქვს, კი. მთელ საქართველოს ფარავთ მაქსიმალურად, კი, კი. დარჩენილი არის მარნეული, ამპარასკევს, თბილისში შაბათს ჩატარდება 55-15 საჯარო სკოლაში და შემდეგ 21 რიცხვში იქნება ახალციხეში და ბოლოს ბორჯომში 23 რიცხვში. ანუ როგორც ვთქვით, დედაქალაქში შეუძლია ჩამოდეს მაგათი დაჭარიდან ბავშვის მოასწრო, რეგისტრაცია შეუძლია
უნდა ჩამოვიდეს თავისი რეგიონის წესრების ცენტრში მისვლა ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ რა ვარიანტებიც არის დარჩენილი ამ 4 წესრების ცენტრიდან შეუძლია რომელიც მასთან ყველაზე ახლოს არის და უფრო მოსახერხებელია წესრების ცენტრში მოვიდეს და გაიაროს ძალიან კარგი და 27 წლიანი პრაქტიკა გვაქვს უკვე რაც იმას ნიშნავს რომ შეგვიძლია სტატისტიკაც გადავხედოთ და თქვათ აი დაახლოებით რომ მივცეთ მაყურებელს ინფორმაცია რას აღწევენ ეს ადამიანები რომლებმაც უკვე გაიარეს ეს პროგრამა სად არიან დასაქმებულები და როგორია მათი ასე ვთქვათ რეალობა დღეს კურსდამთავრებულების დასაქმების სფერო არეალი საკმაოდ ფართო არის ყავს ექიმები ყავს მოსამართლეები არიან როგორც სამთავრობო ასევე არასამთავრობო სექტორში დასაქმებულები როგორც საქართველოში ასევე საქართველოს განათლების სფეროში კი რა თქმა უნდა არიან და დიდი მიღწევა რომ უკვე 27 წელია რაც სტარდება ეს კონკურსი და კონკურენცია ყოველ წელს უფრო იზრდება რაც გულისხმობს რომ უფრო და უფრო მეტი მოსწავლე არის დაინტერესებული კი რა თქმა უნდა ამ წლების განმავლობაში ბევრი რამე დაიხვეწა ხომ შესაბამისად ამიტომ ესეც გასთვალისწინებელია და თქონდა ძალიან ბევრი მოსწავლეს უნდა რომ ეს გამოცდილება მიიღოს და წარმატებებს უსურვოთ მას და ხო ბოლოს თქვა თავუცებად რომ დასრულდება საბუთების მიღება საბუთების მიღება კი ასე თქვა რადგან სხვადასხვა თარიღებში ტარდება შესაბამისად საბუთების მიღება სხვადასხვა დროს მთავრდება მაგრამ საბოლოო და ასე თქვა დასრულდება დეკემბრის შუარიცხვებში დაახლოებით და შემდეგ მაისის ბოლოს აპრილის ბოლოს მაისის დასაწყისში იქნება საბოლოო შედეგები თუ ფინალისტები გამოვლინდებიან ანუ 2020 წლის მაისი აპრილის ბოლოს მაისის დასაწყისში დაახლოებით და ისინი ერთი წლით გამგზავრებიან სასწავლებლად შეერთებულ შტატებში დიდი მადლობა გოგონებო მელისა თამარი დიდი მადლობა წარმატებები კონკურსანტებს